თბილისის მოგება იცით რამდენია წლიური? მილიარდებზეა საუბარი, ზუსტი რიცხვი არ ვიცი. მილიარდ 300 მილიონი. დაახლოებით 20% აქვს ლელოს ლიდერებს. წარმოიდგინეთ ახლა, რომ მილიარდ 300 მილიონის 20% რამდენია, მაგდენი შემოსავალი აქვს პოლიტიკაში ყოფნით ხაზარაძეს. თქვენ წარმოგიდგენიათ, რომ აი ისეთი აი ჯებირების მოპარვაზე თუ დაზიანებას ხალხი რო 4 წლით ციხეში გვიზის და 5 წლით რო გვიზის ციხეში. ხაზარაძე მილიარდებს იშოვიდა, ასობით მილიონს იშოვიდა აი ამ სტილით რო არ თამაშობდეს, რომ არ კლავდეს ნებისმიერ დისკუსიას და კითხვას. აყიდინეს TV პირველი, თუ იყიდა, რა ვიცი როგორც გინდა ისე, და მოკლა მედიის გამოხატვის თავისუფლება იმაში. ყველაზე ცენზურირებული არხია მთავართან ერთად. კი, ბევრ მას ქართული ოცნების მხარდამჭერ მედია საშუალებას აკრიტიკებენ, სწორადაც შეიძლება ცალმხრივობის გამო, ამის გამო, ცენზურების გამო და ასე შემდეგ, მაგრამ რა თვითონ რაც ხაზარაძემ და გვარამიამ გააკეთეს, ვიზე ნაკლებად დაცენზურებული არხებია. შესაბამისად, აი ამ სისულელის კეთებაში, იმიტომ რომ მე შეუძლებელი მგონია, რომ ამდენი ფული ქონდეს და ვინმე ისეთი ვერ დაიქირაო, შენი ჭკუა შეიძლება არ ქონდეს, მაგრამ ვიღაცა ვერ დაიქირაო, რომელიც ვერ არ გეტყვის, რომ რომელიც გეტყვის, რომ ეს ქცევა არ შეიძლება. თუ შენ ფულს არ აკეთებ ასე ქცევაში,.